კარგი, ახლა რას ვაკეთებთ? ამ 3D ტექსტს, რომელიც წინაზე გავაკეთეთ, დავადოთ რამე პატარა ანიმაცია. აქამდე გავაკეთეთ უკვე რამდენიმე მარტივი ანიმაციები, როგორიც არის გაზრდა, გამოსვლა, გაჩენა და ასე შემდეგ. უმარტივესი ანიმაციებია ეს, რაღაც უცნაური სიტყვებია ცოტა. დღეს გქონდა ცოტა ესეთი ბანძი იდეა, რომ ეს ტექსტი, რომელიც არის 3D, აი Star Wars-ი ვისაც აქვს ნანახი, დასაწყისში ტიტრები როგორც ამოდის, აი ეგეთი რაღაც რო გავაკეთოთ, ძალიან საინტერესო იქნება. ამისთვის რა გვინდა ახლა ჩვენ? პირველ რიგში გვჭირდება კომპიუტერი. პირველ რიგში მეგობრებო, ის 3D ტექსტი, რომელიც წინაზე გავაკეთეთ, 2 წამით შევცვალოთ და მოდით დავაწეროთ Star Wars. ამ წამს არ ჩანს, მაგრამ არ ნებობთ. ჩამოვშლით ასე. ავირჩიოთ ხელს. და რას ვაკეთებთ მე? ოდნავ გავცენტროთ Star Wars, ეს ჩვენი Star Wars. არა, ეს დებილურია. პირველ რიგში განათება არის ძალიან ცუდი და მოდით განათება შევცვალოთ. როგორ ვცვლით განათებას მეგობრებო? ამ ლურჯით შეგვიძლია უკან გამოვწიოთ. ამით შეგვიძლია პოზიცია შევცვალოთ. და მოდით როგორ ვქნათ, იცით, შუაში იყოს ეს. ესე დიაგონალზე ტრიალებს. ესე ტრიალებს წრეზე. და წითელია, რომელიც ჩვენ გვინდა. მაგრამ ნახეთ, ქვევით უნდა იყოს ცოტა დამნელებული, იმიტომ რომ ქვევიდან ამოდის, ხო, ეს Star Wars-ის რაღაც. აი, განათება მე მგონი ასე თუ ისე კარგი არის. ახლა თვითონ ტექსტი გავშვებით ტექსტთან მიმართებაში. როგორ ცოტა გავცენტროთ ეს და უნდა დავხაროთ ესე როგორც მახსოვს. კი ბატონო, როგორც ხედავთ ეს სიღრმე თუ რავი, რაც ქვია depth, რაც აწერია იმას, ცოტა დიდი არის. ეგ დავაპატარავთ ჯიგლულად. ჩამოვშალოთ და ის 300 რო არის, მოდი აბა 200 ვნახოთ როგორია. 200-იც ბევრი არის, ალბათ. აბა 150. 150 უკვე კარგი არის. დაახლოებით ესე იყოს. და ნახეთ რას ვაკეთებთ ახლა. ჩვენ გვინდა უმარტივესი ტრანსფორმი და ეგეთი რაღაცები, რაც ადრე გავაკეთეთ. პირველ რიგში გვინდა position-ი. დასაწყისისთვის position-ი რაც არის, ეს არა, ჩვენ გვინდა აი მეორე. უნდა იყოს ქვევით ეს. და რო ქვევიდან ამოდის. და უნდა იყოს დიდი რაც შეიძლება. აი ამ ხელა რა. შესაბამისად scale-ის ისიც უნდა მოვნიშნოთ. და იყოს დიდი რაც შეიძლება. დებილურად იქიდან იზრდება, მაგრამ არ აღშოს. positions შევცვლით რამენაირად და უნდა აქეთ გადმოვწვეთ ამას. ნახეთ, უკვე ეთყობა სადაც არის და სწორადაც არის მე თვითონ. კარგი, ჩვენი მიზანი რა არის? დაახლოებით 5 წამის მერე. ეს რო იყოს ზევით აკუთხე შეღონდ, თუ გახსოვს ეს ნელ-ნელა პატარაოდება და ზევით ადის, ესე დიაგონალზე. ბოლოში ჩვენ გვინდა position-ი რომ იყოს ზევით, აი დაახლოებით აქ და scales რაც შეეხება იყოს პატარა ოღონდ, აი ესეთი პატარა და მეორე position-ი აი ესე დაახლოებით. იმედია სწორად წავა, ვნახოთ აბა რა იქნება. ხო ძალიან ნელი არის ახლა. აბა ახლა ვნახოთ. თუ გაჭედა არა უშავს. ახლა ბიჭო ძალიან გაიქცა. After Effects-ი ყოველთვის გაჭედავს, ამაგაზე არის ნერვი უორს. თქვენი კომპიუტერი ბრალი არ არის. ძალიან მაგარია. ეხლა ის ჩვენ ტრადიციულად ბიჭო მახსოვს რომ F9 არის keyframe-ი ამის. კი ბატონო, F9 არის, აი რასაც ვაკეთებთ ხოლმე და რომ ვიტანჯებით 3 ადგილს რო შევდივართ, ავტომატურად ხვდავ 3 იმას keyframe-ებს. ჭედავს არ უშავს, ნახეთ მწვანე დრო ისევა ნელა. ეს შევსებული ვარ, რომ მეორე წრეზე აღარ გაჭედავს. ამ თავი ანიმაციის სწავლა არის და არა დიზაინის ამ კონკრეტულ შემთხვევაში. შესაბამისად, თან ერთ ტექსტს ვაკეთებთ. ბევრი რო ადის ესე ნელა, უფრო სხვა ეფექტია. რაც თავი ანიმაცია ვისწავლეთ, ეგ არის და ეგ.
ეხ შევისვენოთ და გავაგრძელოთ მერე ჯიგუა.